ისევ განათლების საკითხებზე. ჟურნალისტი ნინო დათუკიშვილი, მოგესალმებით მეგობრებო. ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემაა პროფესიული განათლება, კერძოდ სამუშაოზე დაფუძნებული სწავლების დუალური განათლების მოდელი და მისი დანერგვის მნიშვნელობაზე უნდა ვისაუბროთ. ამიზნით სტუდიაში მოვიწვიეთ პროფესიული განათლების ექსპერტები შორენა ჯაფარიძე, ქეთევან ჯანელიძე, ასევე აი ამ პროგრამის მონაწილე პარტნიორი ქესკიას და კოდუ გრუპის დამფუძნებელი სოფო კოდუა, ეს შპს-ს გახლავთ, ქესკიას და კოდუ გრუპიც, და ასევე მობრძანებავთ ხოვეთ ნიკოლოზ მესხიშვილს, რომელიც სამუშაოზე დაფუძნებული სწავლების პროფესიული განათლების ოფიცერია. საუბრის დაწყებამდე მეგობრებო შეგახსენეთ პირდაპირ ეთერის ტელეფონის ნომრებს 240-91-92 ან 240-92-92. დაგვირეკეთ თუ შეიძლება გაგვიზიარეთ თქვენი მოსაზრებები ან დაგვისვით შეკითხვები. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება და სიახლე დუალური, ასე ვთქვათ, სწავლება. ამის შესახებ ძალიან ბევრს საუბრობენ დღეს ჩვენთან და ვნახოთ, როგორ განხორციელდება ალბათ საინტერესო ეს ეტაპებიც, რაც ახლა მიმდინარეობს. ჩვენ და სამწუხაროდ მეტად ფეხმოკლედ გვესმის სიკარგე ცოდნისა და სწავლა განათლებისა. ჩვენ იგი მოგწონს, როგორც იმის თანამორთულობა, იმის თანასამკაობი, რომლისოდაც ადამიანს შეუძლიან ასე თუ ისე ცხოვრების გზა დალიოს. იოლად გამოვიდეს ხალხსა და ქვეყანაში. ილია ჭავჭავაძე. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის, ბატონ ნიკოლოზ ქავტონ სოფო. დიდი მადლობა, რომ მობრძანით დღეს ჩვენთან სტუდიაში. ამ მართლაც მნიშვნელოვან საკითხზე სასაუბროთ. თავიდან მოდით შევახსენოთ ჩვენს რადიო მსმენელებს, თუ შეიძლება, რას ნიშნავს ეს სამუშაოზე დაფუძნებული სწავლება, დუალური განათლება, და შემდეგ უკვე აი კონცეფციაზე ვისაუბროთ, რაც შემუშავდა 2016 წელს გაეროს განვითარების ფონდის და შვეიცარიის ასევე განვითარებისა და თანამშრომლობის სააგენტოს დიახ მხარდაჭერით. მოგესალმებით ქალბატონ ნინო, მივესალმები თქვენ სტუმარს. პირველ რიგში მინდა მადლობა გადაგიხადოთ, იმიტომ რომ თქვენი ეთერი ყოველთვის დიდ დროს უთმობს პროფესიულ განათლებას, ზოგადად განათლებას. სასიხარულოა ის ფაქტი, რომ როგორც მოგეხსენებათ, მთავრობის 4-პუნქტიანი გეგმის შესაბამისად განათლება ქვეყანაში არის პრიორიტეტული. ეს სასიხარულო ფაქტია და ამავდროულად პროფესიული განათლება სარგებლობს, ასე ვთქვათ, გარკვეული პრივილეგიით ამ საფეხურებს შორის. და აქედან გამომდინარე მინდა ვთქვა, რომ სამუშაოზე დაფუძნებული სწავლების ახალი მოდელი, დუალური განათლების მოდელი, განათლების ელემენტები ჩვენს ქვეყანაში დაიწყო და ამ მოდელის დანერგვა დაიწყო 2016 წლიდან და ამ დანერგვის პროცესში ჩართულია გაეროს განვითარების პროგრამა საქართველოში, როგორც უკვე აღნიშნეთ, შვეიცარიის განვითარებისა და თანამშრომლობის სააგენტო, ამავდროულად საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო და საქართველოს ფერმერთა ასოციაცია აკეთებს ამ პროექტის კოორდინაციას, რომელსაც მე წარმოადგენ დღეს, და მას საკმაოდ მნიშვნელოვანი ფუნქცია აქვს ამ პროექტის განხორციელების პროცესში. ამას უფრო დეტალურად შემდგომში ვისაუბრებ. უბრალოდ მინდა აღვნიშნო ასევე საერთაშორისო ჩარჩო დოკუმენტებში ზოგადად დუალური განათლების, ანუ სამუშაოზე დაფუძნებული სწავლების მიდგომის მნიშვნელობა, გვაქვს ბრუგეს კომუნიკეს მნიშვნელოვან დოკუმენტებში, თუ რა მნიშვნელობა აქვს ზოგადად დუალურ განათლებას და რა სარგებლები აქვს დამსაქმებლისთვის, სახელმწიფოსთვის, სტუდენტისთვის ინდივიდუალურად. ასევე მნიშვნელოვანია რიგის გადაწყვეტილებებსაც გადავავლოთ თვალი, იქაც არის დასაქმების მაჩვენებლების ზრდა, ანუ რო დასაქმებას რო უწყობს ხელს ეს მოდელი, იქაც საუბარია ამაზე და რა სარგებლები აქვს. ასევე აღნიშნავ თვითონ სამუშაოზე დაფუძნებული სწავლების კონცეფციას, რომელიც შემუშავდა, როგორც უკვე აღნიშნე, გაეროს განვითარების პროექტის მხარდაჭერით, და აქვე მინდა აღნიშნო სტრატეგია, პროფესიული განათლების რეფორმის სტრატეგია 2013-2020 წელი, რომლის შემუშავებაშიც მონაწილეობა მიიღო ევროკავშირმა და იქაც სამოქმედო გეგმაში გათვალისწინებული იყო სამუშაოზე დაფუძნებული სწავლების დანერგვა საქართველოში.
რაც შეეხება პილოტირების პროცესს, 2016 წელს დაიწყო არსებული პროექტი და მიხარია ის, რომ სოფლის მეურნეობის დარგები შეირჩა პილოტირების პროცესში. მოგეხსენებათ, საქართველოსთვის სოფლის მეურნეობა უმნიშვნელოვანესი დარგია და ძალიან მიხარია, რომ ამ მოდელის დანერგვის საფუძველზე ახალგაზრდებს მიუცემთ შესაძლებლობას, რომ ჩაერთოს ამ პროექტში. დიახ, და რამდენჯერაც თქვენთან ვიყავი თქვენ სტუდიაში, მართლაც რომ ხშირი იყო. სწორიც არის, იმიტომ რომ სოფლის მეურნეობის დარგის სპეციალისტები ძალიან მჭირდება. და მართალიც არის, საზოგადოებას ანაღლებს ეს დარგი, ეს მიმართულება, ისინი რეალურად ხედავენ განვითარების ტენდენციებს ამ კუთხით და ეს მიმართულება უნდა გავხადოთ, ფიქრობ, მიმზიდველი, ისევე როგორც ზოგადად პროფესიული განათლება უნდა გავხადოთ მიმზიდველი. აქედან გამომდინარე, ძალიან მოკლედ გეტყვით პროექტის შესახებ. ამ ეტაპზე ეს პროექტი ხორციელდება 4 რეგიონში, ეს არის მცხეთა-მთიანეთი, სამეგრელო, ახალციხე და ასევე კახეთი, კახეთის რეგიონში. საჯარო პროფესიული საგანმანათლებლო პროგრამების განმახორციელებელი დაწესებულებები იღებენ მონაწილეობას და ისინი თანამშრომლობენ კერძო სექტორთან. აქ ჩვენ დღეს სტუმრად გვყავს ერთ-ერთი დამსაქმებელი კომპანია წარმოდგენილი, რომელიც აქტიურად იყო ჩართული ზოგადად ამ პროცესში. რაც შეეხება სამუშაოზე დაფუძნებული ავლებას, ძალიან ბევრი განმარტება არსებობს, ჩვენ ვიცით ხომ, და ძალიან საინტერესოა ევროპული განათლების ფონდის ETF-ის განმარტება, რომელიც ამბობს, რომ ზოგადად სამუშაოზე დაფუძნებული სწავლება არის საგანმანათლებლო პროგრამა, რომელიც რეალურად ხორციელდება სამუშაო შესრულების დროს და სტუდენტი, როდესაც ჩართულია ამ პროცესში, ის რეალურად უნდა ქმნიდეს პროდუქციას ან მომსახურებას. ანუ ეს არ არის ის მიდგომა, რომელიც ადრე იყო პროფესიულ განათლებაში, რომ ვრჩები თეორიულ საგნებს პროფესიულ საგანმანათლებლო დაწესებულებაში და პროგრამის დასრულების შემდეგ, საგნების დასრულების შემდეგ მეძლევა უფლება, რომ პრაქტიკული კომპონენტები განვახორციელო, ან პრაქტიკაზე. ეს არის და ფაქტიურად პრინციპი. ფაქტიურად ეს არის, კიდეც სწავლობ და კიდეც მუშაობ და არათუ ვითვისე პრაქტიკულ კომპონენტებს საწარმოში. რეალურად მუშაობ, რეალურად ვქმნი პროდუქციას, რეალურად ვარ ჩართული სერვისის მიწოდების პროცესში. ეს არის ამის უნიკალურობა. თუ კარგად ვიმუშავებ და კარგად ვისწავლი, შემდეგ უკვე დამას ეს რა თქმა უნდა, ესეც არის ერთ-ერთი მექანიზმი. ძალიან რომ გავამარტიოდე ჩვენი ემსმენელებისთვის, რომ იყოს გასაგები, ვთქვათ, ისედაც რა თქმა უნდა, თქვენ არჩევლობრივად ძანეთ ეს ყველაფერი, მაგრამ მე მაინც მინდა კითხოთ, აი ამ ყველაფრისთვის რაღაც გარკვეული ზადება ხომ იყო? ანუ რამ ეს სხვა მოდელი გასაგებია, ეხა სხვადასხვა ქვეყანაში არსებობს, მაგრამ ჩვენ ჩვენს ქართულ სივრცეს ხომ უნდა მოვარგოთ ეს მოდელი და ამიტომ რაღაც ანალიზი ხომ არ ჩატარებულა, კლევა სანამ ეს კონცეფცია შეიქმნებოდა. სწორედ რომ კონცეფციის შემუშავების წინა პერიოდი ეს კონცეფცია შეიმუშავა პროფესიული განათლების ეროვნულმა საბჭომ, ხო? იცით როგორ იყო, სამინისტროში დაკომპლექტდა თემატური სამუშაო ჯგუფი, სამუშაოზე დაფუძნებული სწავლება. ამ ჯგუფში გაწევრიანებული იყო ეროვნული პროფესიული საბჭოს წევრები და მათ მიერ დელეგირებული პირები. ამას მხარს უჭერდა და ზოგადად მთლიანად ამ პროცესს ხელმძღვანელობდა გაერდის განვითარების პროგრამა საქართველოში. შემუშავდა კონცეფცია და სწორედ ბზანეთ თქვენ, კონცეფციის შემუშავების წინა პერიოდი იყო სწორედ ანალიზისთვის და კვლევისთვის გამოდიახ. დიახ, სწორედ რომ ამაზე იყო ორიენტირებული, ანუ ჩატარდა სიტუაციური ანალიზი. გვაქვს ეს დოკუმენტი, საკმაოდ მნიშვნელოვანი და კარგი დოკუმენტია. ჩვენი პროფესიული განათლების ექსპერტების მიერ არის ეს დოკუმენტი შემუშავებული და კონცეფციის შემუშავებაში ასევე იღებდა მონაწილეობას როგორც ადგილობრივი ექსპერტი, ასევე საერთაშორისო ექსპერტი. თქვენ სწორედ ბზანეთ, რომ ეს მოდელი ჩვენ კარგად ვიცით, რომ გერმანიაში, შვეიცარიაში, ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში, ავსტრიაში, უელსში და ასე შემდეგ კარგად აპრობირებულია, ძალიან წარმატებული მოდელია. ბევრი ქვეყანა ცდილობს მის ექსპორტს თავის ქვეყანაში, მაგრამ ამის უნიკალურობა იმაში მდგომარეობს, რომ მესმის, რომ ეს არის კარგი მოდელი, მაგრამ ამის დანერგვა არ არის ისეთი მარტივი, როგორიც შეიძლება ზოგადად წარმოდგენა ქონდეს ზოგადად ადამიანებს. ანუ ეს მოდელი უნდა დაინერგოს და სწორედ რომ ქალბატონიშვილმა, სწორედ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ არ მოახდინოთ კოპირება ამისი, არამედ ადაპტაცია და დანერგვა ჩვენ სისტემაში. გასაგებია, მე რადიოს მომწერ ჩვენი პირდაპირ ეთერის ტელეფონის ნომრებს შევახსენებ: 240-91-92 ან 240-92-92, და შემდეგ რამდენიმე წამში დაბრუნდებით ეთერში, განაგდობთ საუბარს. თუ სურვილი ძლიერია, საქმეც უნდა გამოდიოდეს. ილია ჭავჭავაძე. Thank you.
ვბრუნდებით ეთერში, ბატონ ნიკოლოს, ჩვენ საუბრობდით პროგრამის შემუშავების ვთქვათ ეტაპებზე, დიახ, და მე მგონი ჩვენი სტუმრები აქტიურად მონაწილეობდნენ ამ პროცესში. ძალიან მნიშვნელოვანია, სწორედ აღვნიშნოთ, რომ როდესაც პროგრამა მოდიფიცირდა, შემუშავდა, სოფლის მეურნეობაზე მორგებული გახდა ეს მეცხოველეობა და მეხილეობის მიმართულებით, ჩვენი ექსპერტები, რომლებიც დღეს არიან წარმოდგენილნი თქვენ სტუდიაში, აქტიურად მიიღეს მონაწილეობა, იყვნენ ჩართული და მე მგონი უფრო დეტალურად ქალბატონი შორნა და ქალბატონი ქეთევანი თვითონ გვესაუბრებიან ამ პროცესზე. კაბოტონი ქეთევანი, პროგრამაზე ისაუბრებთ, არა მე ვისაუბრებ იმაზე ალბათ, როგორ ამ ეტაპზე როგორ ხორციელდება, ასე ვთქვათ, ამ კონცეფციის იმპლემენტაცია როგორ ხდება ქეთევანი შეიძლება პროგრამაზე, როგორ შემუშავდა მეტი. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის ამ სამუშაოს დაფუძნებული სწავლების პრინციპით პროგრამის შექმნაში მონაწილეობის მიღება, იმიტომ რომ მანამდე რა თქმა უნდა ქონდა გამოცდილება თქვა დუალური პროფესიული პროგრამების შექმნისა, თუმცა ეს არის ერთგვარი ნაზავი და ძალიან საინტერესო იყო ყველა ეტაპზე ამის გააზრება. ჩემთან ერთად მუშაობდა ბექაგონაშვილი, მაყურებელი კარგად იცნობს მას, ეს არის ძალიან მაღალი კლასის პროფესიონალი და ერთად მოკლედ ვიმუშავეთ ამ პროგრამაზე და დღეს უკვე, როდესაც ეს პროგრამა ხორციელდება და ინერგება და ჩვენ მივყვებით უკვე ტრენერების ამპლუაში, ანუ ჩვენ ჩავდივართ უშუალოდ დამსაქმე პარტნიორებთან და მათთან ვახორციელებთ უკვე იმის და ტრენინგს, თუ როგორ უნდა მოხდეს სტუდენტების მიღება, როგორ უნდა მოხდეს სწავლება, როგორ უნდა მოხდეს მათი შეფასება და ასე შემდეგ, ეს უკვე ორმაგად საინტერესოა იმ ხრივ, რომ შენ თანამონაწილე ხარ, მაგრამ ჩვეულებრივი პროცესის ეს ერთი და მეორე რაღაცნაირად, ანუ ეს პროცესი გარდა იმისა, რომ ინერგება ეს სამუშაოს დაფუძნებული სწავლება, თვითონ უკავშირით პროგრამაც იხვეწება და აი ამ საცდელი სასტარტო პროგრამის შემდეგ, ანუ ჩვენ მივიღებთ უკვე ძალიან კარგ გამართულ პროდუქტს, რომელიც აი როგორც წეგან აღნიშნეთ, მორგებული იქნება უკვე ქართულ რეალობაში და ქართულ სინამდვილეზე და იმ საჭიროებებზე, რაც უკვე, რასაც ვკარნახობს ჩვენ აქაური მეწარმეების საჭიროებები და პრობლემები. ცოტა ხანში განვაგრძოთ, მსმენელი ჩავთო, თუ შეიძლება. მოგესალმებით. გამარჯობა. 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 ყოველთვის ძალიან აქტიური საკითხები გაქვდა. დიდი მადლობა. სამი საკითხი მაქვს. დიახ, კი ბატონო. ის არის, ისიც ასაკი შეზღუდულია თუ არა? დიახ. მეორე არის ფასიანი, არის თუ არა და? კი ბატონო. სად უნდა მივაკითხოთ? ძალიან დიდი მადლობა. ბატონ ნიკოლოს. დიდი მადლობა მსმენელს ამ შეკითხვისთვის. მე შემდეგ ეტაპზე ვსაუბრობდი, მინდოდა რომ ესაუბრა სარგებელთან დაკავშირებით, სტუდენტები რა სარგებელს იღებენ და უბრალოდ დეტალურად ესაუბრა ამ კითხვებთან დაკავშირებით. რაც შეეხება ასაკს, ზედა სხვა ასაკობრივი ზღვარი არ არსებობს, ვისაც სურვილი აქვს რომ დარეგისტრირდეს პროფესიულ პროგრამაზე. რაც შეეხება მინიმალურ ზღვარს, 9 კლასს დამთავრებული, ანუ საბაზო განათლება მაინც უნდა ქონდეს პროფესიული განათლების მსურველს, რომ მოხდეს მისი რეგისტრირება. რაც შეეხება საფასურს, საბედნიეროდ სახელმწიფოს მიერ ფინანსდება საჯარო პროფესიულ საგანათლებლო პროგრამა. მიუხედავად ასაკისა. მიუხედავად ასაკისა და ეს განათლება არის უფასო. ოღონდ საჯარო სახელმწიფო. დიახ, რა თქმა უნდა, სახელმწიფო პროფესიულ საგანათლებლო დაწესებულებებში სწავლა არის უფასო, უფრო მეტიც. მე უბრალოდ მინდოდა რომ სარგებელზე უფრო ხაზი გამესვა. სტუდენტები ამ პროცესში იღებენ კონკრეტულ ანაზღაურებას, ანუ ისინი რომ მუშაობენ კომპანიაში, ისინი ამავდროულად ანაზღაურებასაც იღებენ ყოველთვიურად. ეს არის მათი ჯიბის ფული, ეს არის მკვების ფული. ამის გარდა სტუდენტები იღებენ ასევე აქვთ დაზღვევა, ან დაზღვეულები არიან. მათთვის ტრანსპორტირება კოლეჯსა და საწარმოს შორის არის უფასო, ტრანსპორტირებას უზრუნველყოფს თვითონ საგანმანათლებლო დაწესებულება. სტუდენტი კონკრეტულად ეუფლება პროფესიას, თავისი ხელით კეთებას სწავლობს, არის კონკრეტული დარგის სპეციალისტი და თქვენ გახსოვთ და ხშირად გსმენიათ, რომ როდესაც დამსაქმებელი დღესდღეობით ითხოვს კონკრეტულ კადრს, ის ყოველთვის წერს სამუშაო გამოცდილებას, სიტყვაზე 2 წლიანს, 1 წლიანს, 3 წლიანს და არ აქვს ახალგაზრდებს ბუნებრივია ეს გამოცდილება. საიდან უნდა ქონდეთ მათ, ხომ? ეს მოდელი არის იმდენად უნიკალური,
რომ ორწლიანი პროგრამის ფარგლებში სტუდენტებს თამამად შეუძლიათ თქვან, რომ მათ ამავდროულად მიიღეს სამუშაო გამოცდილება, იმიტომ რომ ისინი რეალურად მუშაობდნენ ამ პროცესში და მათ შეუძლიათ რომ დააფიქსირონ თავიანთ CV-ში, რეზიუმეში, რომ ორწლიანი, სამწლიანი გამოცდილება აქვთ სოფლის მეურნეობის მიმართულებით, მუშაობდნენ კონკრეტულ კომპანიაში, მიიღეს პროფესიული გამოცდილება და ასე შემდეგ. რადგან სიტყვა მოიტანე, მოდით ამ კონკრეტულ კომპანიაზეც ვთქვათ ერთი ორი სიტყვა და სტუდენტთა მის მონაწილეობაზე, მის პარტნიორობაზე და სტუდენტებზე, ვინც დასაქმებულია ამ კომპანიაში, ნუ ამ დუალური დეხანტების ფარგლებში. მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ძალიან მოკლედ რო თქვა ჩვენ კომპანიების შესახებ, ეს არის თხილის გადამამუშავებელი სადგური. დიახ. სადაც სტუდენტები მიიღებენ უშუალო პრაქტიკულ გამოცდილებას, ეს არ ეხება მხოლოდ პროდუქციის გადამუშავებას და ასე შემდეგ, ეს ეხება მთლიან ციკლს, ანუ მთლიან წრეს, რასაც გადის პროდუქცია უშუალოდ ბაზრამდე, უშუალოდ მარკეტამდე. ნუ ამ ყველაფერს ისინი თვითონ ადგილზე ნახავენ, თვითონ გააკეთებენ და უფრო მარტივად ისწავლიან და უფრო კარგად ისწავლიან. რაც შეეხება სარგებელს, ანუ სარგებელი მრავალმხრივია, კონკრეტულად ჩვენთვის, ანუ დამსაქმებლისთვის, იმ ბიზნესმენისთვის, ან იმ ბიზნესისთვის, რომელიც ამ პროგრამაშია ჩართული, რა შეიძლება იყოს სარგებელი. პირველი ის, რომ ბიზნესისთვის ყოველთვის პრობლემა არის კვალიფიციური კადრები. გეთახლებით. გარდა ამისა, ბიზნესისთვის პრობლემა არის ის, რომ ეს კადრები თვითონ გამოზარდოს, ანუ ეს არის დაკავშირებული თანხებთან, კომპეტენტურ ადამიანებთან და ასე შემდეგ. და მოგეხსენებათ, ქართული ბიზნესი რა მდგომარეობაშიც არის, ამისი ფუფუნება ძალიან ბევრ საწარმოს არ აქვს. გამომდინარე აქედან, ეს ჩვენთვისაც იყო ძალიან კარგი შანსი იმის, რომ ბავშვები ამ შემთხვევაში, ან ადამიანები, ვისაც უნდა კონკრეტული განათლება მიიღოს, ანუ ეს ნიშნავს, ანუ ის ადამიანები, ვინც მივიდნენ ამ დაწესებულებებში, სასწავლებლებში, არიან მოტივირებულები ავტომატურად. ანუ ჩვენ არ გვიწევს ვიღაცა მოტივირებული კადრის ძებნა როგორც ბიზნეს. Ну, მოდიან სასწავლებლიდან უკვე მოტივირებულები, იქ უკვე რაღაცა ცოდნა აქვთ მიღებული, ასე ვთქვათ, რომელსაც ჩვენ პრაქტიკაში უკვე მარტივად სწავლობენ ჩვენთან პრაქტიკაში. ჩვენთვის მომგებიანია იმ კუთხე, რომ ჩვენ არ გვიწევს ცალკე პროფესიონალის აქირავება, რომ ამ ბავშვებს, ანუ ასწავლონ, არ გვიწევს ტრენინგებზე თანხების დახარჯვა და ასე შემდეგ. გარდა ამისა, შეგვიძლია გამოვზარდოთ კადრი ჩვენთვის ისეთი, როგორც ჩვენ გვჭირდება. როდესაც უკვე მასშტაბებზე გავალთ, ანუ შეუძლებელია მანდ 30 სტუდენტი 30-ივე შენთან დაასაქმო, მაგრამ არის ეხა, რადგან იწყება ეს პროექტი, ეხა ძალიან დიდი შანსები აქვთ იმ ადამიანებს, რომლებიც გარიან ჩვენთან პრაქტიკაზე, არა მარტო ჩვენთან, დარჩნენ იმ საწარმოში და გააგრძელონ უკვე პროფესიული მოვალეობა. აი, საინტერესო, თხილის გადამამუშავებელი კომპანია, ხო, აი რაკეთდება აქ თვითონ? თვითონ სტუდენტებისთვის რითია საინტერესო, თქო, აი კონკრეტულად, პრაქტიკულად რა საკეთებენ? თხილის კრეფენ, თქვა, ახარისხებენ, აი არ ვიცი, ამ პროგრამების ფარგლებში, აი დიახ, თუ შეიძლება ფაქტიურად სტუდენტები, როცა სტუდენტები წავლენ კომპანიაში, ასე კიდევ ერთხელ თქვენთან, კი ბატონო, კიდევ ერთხელ მინდა გამეორე, რომ სამუშაოზე დაფუძნებული სწავლება გულისხმობს, ესე იგი, სწავლის პროცესის გადანაწილებას კომპანიასა და სასწავლებელს შორის. როგორც წესი, თეორიული საკითხები ისწავლება სასწავლებელში, პრაქტიკული საკითხები ისწავლება საწარმოში. ანუ იქ მიდის არა მარტო მუშაობა, არამედ ამ პრაქტიკული უნარჩვევების შეძენა. საწარმოში ხდება ეს. კონკრეტულ პროგრამას, ну, ასე ვთქვათ, პროგრამას აქვს თავისი პროგრამა არის შედგენილი, სადაც გაწერილია კონკრეტულად რა სწავლის შედეგებზე უნდა გავიდეს სტუდენტები. ამიტომ საწარმოს ეს სწავლის შედეგები საწარმო მიიცის და გადიან თამინდეროდ. ახლა რა შეიძლება კონკრეტულ კომპანიას, რა შეიძლება აბსოლუტურად ყველა პროცესი, რომელიც შეიძლება ამ თქვათ თხილთან დაკავშირებულ ყველა პროცესებს, არა აქ არ არის მხოლოდ იქ კრეფა და ასე შემდეგ, ეს არის ყველაფერი, ალბათ სოფო უკეთესად იცის ეს პროცესები, ასე და ყველა პროცესს ავლობენ ის
ჩვენი სტუდენტები. იცით რა, რადგან მე მომდა, ცნობა, ყველა პროცესი, რომელიც ახლა ვინაიდან ჩვენ ახლა დავიწყეთ საუბარი, როგორ ხდება, მე ვთქვი, რომ საწარმოში ხდება სტუდენტები არა მარტო მუშაობენ, არამედ სწავლობენ. მე მინდა ვისაუბრო იმ ადამიანებზე, რომლებიც იქნებიან საწარმოს ხრიდან ჩართული ამ პროცესებში. ჩვენ ამ ადამიანებს უწოდებთ ინსტრუქტორებს, ანუ ესენი არიან ფაქტიურად მათი მასწავლებლები, როგორ უნდა ასწავლონ. ამიტომ ჩვენ აი ამ პროექტის ფარგლებში, კონცეფციაშიც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი არის ინსტრუქტორთა მომზადება, გადამზადება. იმიტომ რომ ინსტრუქტორები, მიუხედავად იმისა, რომ არიან თავისი დარგის არაჩვეულებრივი სპეციალისტები, მათ პედაგოგიური უნარჩვევები არ აქვთ. ამიტომ ჩვენი პროგრამის ფარგლებში ჩვენ შემუშავებული გვაქვს ტრეინინგ პროგრამა, რომელიც ფაქტიურად ორ ნაწილად არის გაყოფილი. ერთი ნაწილი ჩვენ ვეძახეთ საბაზისო ნაწილს, საბაზისო ტრეინინგი, სადაც ჩვენ ვასწავლით მაგ ზოგადად წარმოდგენას ვაძლევთ პროფესიული განათლების შესახებ, პროგრამების შესახებ, რა არის მოდულური პროგრამა, სამუშაოზე დაფუძნებული პროგრამა, როგორ უნდა მოხდეს შეფასება პროგრამაში, დაგეგმვა, როგორ უნდა გააკეთონ ისე, რომ შექმნან უსაბრთხო გარემო სტუდენტებისთვის, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ამას დიდ ყურადღებას, როგორ უნდა გადასცენ მათ თავისი ცოდნა, იმიტომ რომ სპეციალისტი შეიძლება ძალიან კარგი იყოს, მაგრამ მას არ ქონდეს უნარი, რომ ეს ცოდნა გადასცეს სტუდენტს. აი ეს არის პირველი ნაწილი, საბაზისო ტრეინინგი. მეორე ნაწილი ჩვენ, ანუ ეს საუბარია შევახსენოთ, თვითონ ამ საწარმოს წარმომადგენლებზე, ერთ-ერთი ეს არის საწარმოს წარმომადგენლები, რომლებსაც უწოდებთ მაგათ ინსტრუქტორებს, რომლებსაც ჩვენ უტარებთ ტრეინინგს, რათა მათ შეძლონ განხორციელება სტუდენტების სწავლებად. კი ბატონო, დიახ, სწავლება, იმიტომ რომ ეს არის არაჩვეულებრივი კონცეფცია და თუ ადამიანური რესურსი არ იყოს შესაბამისად მომზადებული, შეიძლება არანაირ შედეგზე ვერ გავიდეთ. ეს ასე. მე მინდა ეს დავასრულო, ასე ვთქვა, ჩემი ისა პროგრამასთან დაკავშირებული, ანუ ერთი არის საბაზისო ტრეინინგი, ასე ვთქვა, და მეორე არის გაგრძობიტი ტრეინინგი, როდესაც ჩვენ ახლა ბატონი ქეთევანი და მე ამ ეტაპზე ჩვენ ამას ვახორციელებთ, როდესაც უკვე ჩავატარებთ ამ ძირითად ტრეინინგს და დაიწყებენ სტუდენტები მისვლა, ჩვენ უკვე კონკრეტულად მივდივართ და მათ უწევთ კონსულტაციებს და ანუ ეს ტრეინინგი გრძელდება კიდევ ამ იმასთან. ანუ მიყვება პროგრამის განგრძობიტია და მიყვება პროგრამას ბოლომდე. ბოლომდე მიყვება, ძალიან. და ერთი მინდა აღვნიშნო, რომ აი არა შემიძლია არ აღვნიშნო მართლა იმ ადამიანების მოტივაცია, მაღალი მოტივაცია და ჩართულობა, აი ზუსტად ვინც უნდა განახორციელოს უკვე უშუალოდ საწარმოებში ამ სტუდენტების მიღება და მათი სწავლება. ისინი აი ჩვენ ახლა უკვე რამდენჯერ მოგვიწია ჩასვლა, ჩვენ თვითონ ჩავდივართ მათთან რეგიონებში, საწყის პერიოდში აქეთ ჩამოდიოდნენ ჩვენთან და ახლა ანუ ჩვენ პირდაპირ ჩავდივართ საწარმოებში, რადგან საწარმოების ბაზებით ჩვენც ვნახოთ და ანუ ეს ყველაფერი პროგრამა არ იყოს რაღაც ფაილში, არამედ მორგებული იყოს კონკრეტულ საწარმოს და აი ამ პროგრამის ჭრილში ასევე შემუშავდა შინა განაწესი სტუდენტისთვის, იმიტომ რომ მოიხსენება ძალიან მაღალი აქვს უსაფრთხოების ზომები, იმიტომ რომ მაინც სტუდენტა გვაქვს ჩვენ ჯერ შეხება, ხო? და ძალიან მაღალია მათი მოტივაცია და ეს არის ძალიან მისასალმებელი, ალბათ ყველაფერი ახალი არის კარგად დავიწყებული ძველი და ეს შეგირდის და ოსტატის რაღაც ქვეცნობიერი ეს გრძელდება რა, მაინც საქართველოსი ეს სულ იყო, ხო? ამის გამოცდილება არსებობდა. ძალიან კარგია თუ ბევრი საწარმო ჩაერთვება ამ პროცესში, იმიტომ რომ მათი მხრიდანაც ეს არის რაღაცა ეროვნული ქმედება. სოციალური პასუხისმგებლობა. რა თქმა უნდა, სოციალური პასუხისმგებლობის გარდა არის აი რომ დაასაქმებს, ვთქვათ, იგივე აკაურებს და მას შეუქმნი ესეთ პირობებს, რომ დიახ და თვითონ საწარმოსაც კარგია, იმიტომ რომ არ მოუწევს, ვთქვათ, უცხოელი ვიღაცა სპეციალისტის ძიება, ან თვითონ მის თვალწინ გაზრდილ აღზრდილ, ასე ვთქვათ, პროფესიონალს მოიწევს, ხო? ჩვენ ახლა წერა
ქალბატონმა რომ დარეკა გითხა სად უნდა მივიდეო, მაგრამ ჩვენ გავმარტოთ ახლა რაზე აქ საუბარი, რომ ერთ ადგილას კი არ უნდა მივიდნენ ამ შემთხვევაში რა ხდება, ვთქვით, ვის მიმართონ, დიახ. ანუ პროფესიული განათლების სურველებს შეუძლიათ, დიახ, რეგისტრაცია საგაზაფხულოდ და საშემოდგომოდ, რაც იმას გულისხმობს, რომ მაგალითად ნოემბერში დაიწყოს სწავლა, ანუ ნოემბრის წინა პერიოდი იყოს სარეგისტრაციო, შეუძლიათ ნებისმიერ სურველს დარეკოს საქართველოს განათლებისა და მეცნიერების ცხელხაზზე 200-220, ამავდროულად შეუძლიათ მიიღონ მეტი ინფორმაცია ვებგვერდზე, პროფესიული განათლების პორტალზე, ეს არის VETG, ასევე არსებობს სოციალური ქსელიც, Facebook-იც, შეუძლიათ იქაც დარეგისტრირდნენ, ამავდროულად შეუძლიათ დამატებითი ინფორმაცია მიიღოს საქართველოს მასშტაბით არსებულ საინფორმაციო ცენტრებში, რესურს ცენტრებში და ამავდროულად შეუძლიათ მათ უშუალოდ დაუკავშირდნენ პროფესიულ სასწავლებლებს. კონკრეტულად რა ინტერესებთ, ეს უნდა ცხელი ხაზის მეშვეობით შეუძლიათ რომ მიიღონ მეტი ინფორმაცია, ზოგადად რა პროფესიები არსებობს სოფლის მეურნეობაში, თუ ზოგადად არც სხვა მიმართულებით, ინჟინერიის მიმართულებით, ჯანდაცვის მიმართულებით და ასე შემდეგ, ინფორმაციული ტექნოლოგიების მიმართულებით ძალიან ბევრი მიმართულება არსებობს, შესაბამისად ბევრი პროგრამაც არის შემუშავებული. უბრალოდ ჩვენ დღეს საუბრობთ სამუშაოზე დაფუძნებული სწავლების პროგრამაზე, რომელიც ამ ეტაპზე სოფლის მეურნეობის მიმართულებით ხორციელდება. აი მინდა უბრალოდ აღვნიშნო ის უნიკალური ფაქტი, რაც აქვს ამავდროულად ამ სამუშაოზე დაფუძნებული სწავლებას რეგისტრაციის პროცესისთვის. აი ეს უნდა მეკითხა, განსხვავებულია რეგისტრაცია? რეგისტრაციის პროცედურა არის განსხვავებული და ძალიან კარგია, რომ დღეს ჩვენთან სოფო ალბათ ისიც ისაუბრებს ამ პროცესზე, თუ როგორ ჩაიარა გასაუბრებამ. ანუ როდესაც ჩვენ საუბრობდით პროფესიულ საგანმანათლებლო პროგრამებზე, არა დუალურ, არა სამუშაოზე დაფუძნებულ სწავლების ბაზე ორიენტირებულ რამე ჩვეულებრივ პროცესზე, მოგეხსენებათ იქ ხდებოდა რეგისტრაცია პირველ ეტაპზე მხოლოდ პირადობის მოწმობით, ეს იყო საკმარისი. შემდგომ ეტაპზე ხდებოდა პროფესიული ტესტირებაზე აპლიკანტების დაბარება, ტესტირების ჩაბარება და მინიმალური ზღვარის გადალახვის შემთხვევაში ისინი ხდებოდნენ პროფესიული სტუდენტები. ხლა ამ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ საუბრობთ სამუშაოზე დაფუძნებული სწავლებას, აქ პრიორიტეტი აქვს დამსაქმებელს. ესეც ძალიან კარგია. და რატომ? იმიტომ რომ დამსაქმებელი არჩევს, რომელი სტუდენტი მიიღებს პროფესიულ განათლებას, რომელი სტუდენტი გახდება პროფესიული სტატუსის მქონე სტუდენტი, ხომ? ის თვითონ არჩევს იმ კადრს, რომელსაც თვლის საჭიროდ რომ გამოადგება მომდევნო ეტაპზე, თავის საწარმოში ჩართავს იმ პრაქტიკულ სამუშაოებში. ანუ პირველ ეტაპზე ხდება ისევ და ისევ რეგისტრაცია, რეგისტრაციის შემდეგ ხდება უშუალოდ საგანმანათლებლო დაწესებულებებში ამ აპლიკანტების დაბარება და გასაუბრება დამსაქმებელთან და მინდა აღვნიშნო, რომ ეს არ არის არანაირად რთული პროცედურა, ეს არის ძალიან ჩვეულებრივი პროცედურა, როდესაც ნებისმიერი მოქალაქე მიდის ნებისმიერ კომპანიაში გამოცხადებულ ვაკანსიაზე, ის ჩვეულებრივ პროცედურას გადის და ამასთან დაკავშირებით მე მგონი ძალიან კარგი იქნება თუ სოფო გასაუბრება, რა ტიპის იყო გასაუბრება, რა მოლოდინი იყო თქვენი მხრიდან, რამდენად მოვიდა ის ახალგაზრდები, რომელიც თქვენ ფიქრობდით, რომ გჭირდება თქვენი კომპანიისთვის და ასე შემდეგ. მოლოდინს ნამდვილად გადაჭარბა, იმიტომ რომ ნამდვილად არ ველოდით თუ ამდენად კარგი კონტინგენტი იქნებოდა, ამდენად მოტივირებული ბავშვები მოვიდოდნენ. თუმცა არ იყვნენ აქ მარტო ბავშვები, ხანში შესული ადამიანებიც სწავლობდნენ. და სწავლობა ყველა ბავშვია. ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი ის იყო, რომ თავიდან, როდესაც აი ამ გასაუბრებას ვატარებდით, არც კი გვიფიქრია, რომ შეიძლება და ჩვენ შორის დამსაქმებლებს შორის გარკულ სახეს კონკურენცია ყოფილიყო, რომელი სტუდენტი საჩელება წასულიყო. მაგრამ საბოლოოდ, როდესაც უკვე გასაუბრებები ჩავატარეთ, უკვე ყველას უყვავდა ვიღაცა ჩვენთვის პრივილეგირებული ადამიანი და აღმოჩნდა, რომ შერჩეული ასე თქვათ და აღმოჩნდა, რომ ძალიან ბევრს ყავდა საერთო ადამიანები შერჩეული და უკვე როდ გასაუბრებების დროს უკვე უშუალოდ ვეუბნებოდით ხოლმე, რომ აი შენ ჩვენთან თუ წამოხვალთ, ხო, ანუ ცდილობდით, რომ გადმოგვებირებინა, ასე ვთქვათ, ანუ კარგი გაგებით აი ეს ადამიანები, ვისაც უნდოდა ამ ყველაფრის ანუ პრაქტიკაში სწავლა. აქვე მინდა აღვნიშნო, რატო არის ეს პროგრამა ასე მნიშვნელოვანი. 2015 წელს ევროპის განათლების ფონდმა ჩაატარა კვლევა საქართველოში და 15-დან 24 წლამდე ასაკის ბავშვების დაახლოებით 30% არ არის არანაირ სასარგებლო საქმეში ჩართული, არც სწავლობენ, არც მუშაობენ. ანუ გამოდის, რომ დაახლოებით საქართველოს მოსახლეობის 1/3 არაფერს არ აკეთებს და ეს არის ის, ეს არის ნამდვილად ძალიან, აი რამდენი ხამ ქალბატონს უკაცრავად რომ გაწვეტინეთ, ქალბატონმა დაგვირეკა, ხო, როგორც ჩანს, მაინც ნუ ახალგაზრდა, ძალიან ახალგაზრდაც არ არის და მას სურს რომ ისწავლოს. ძალიან ბევრს სამწუხაროდ აი ეს დიპლომები დებს ტყუილად სახში და ვერ ახერხებს
ვერ ახერხებს თავისი თქო სამუშაოს მოძებნას და თუ ექნება ეს საშუალება რომ მან რაღაცა თუნდაც ეს ოფლის მეურნეობის მიმართულებით ხო არის აქვს უმაღლესი განათლება ადამიანს მაგრამ ვერ შოულობს სამუშაოს ამ დროს არის რაღაცა გარკვეული მიმართულებები სადაც შეუძლია მიიღოს ეს პროფესიული განათლება მოერგოს დღევანდელობას რაღაცნაირად ხო დრო გადის და იცვლება ბუნებრივია ბევრი რამ და შემდეგ დასაქმდეს ეს არის ძალიან დიდი ბელიო მე მინდა რომ ხშირად გავიმეოროთ რომ ეს განათლება არის უფასო. მოდი ხშირად გავიმეოროთ რომ პროფესიული განათლება უფასო, ხედველობაში გვაქვს საჯარო კოლეჯები გვაქვს ხედველობაში სახელმწიფოს მიერ დაფუძნებული. და უფრო მეტიც შეგვიძლია აღნიშნოთ ისიც რომ ეძლევათ როგორც უკვე ვთქვით სტუდენტებს კონკრეტული ანაზღაურება, ხელფასი ყოველთვიური. სამუშაოზე დაფუძნებულ სწავლებაში სწორედ ასე. დიახ, ჩვენ ხომ მოდელზე ვსაუბრობთ. ამავდროულად კიდევ გავმეორდები და ვიტყვირო დაზღვეულია ყველა სტუდენტი. ამავდროულად ტრანსპორტირების ხარჯიც დიახ მათთვის არის ფაქტორი. და პლუს ვთქვათ თუ ჩვეულებრივი სწავლებისას მხოლოდ ორკვირიანი ან თუნდაც ორთვიანი პრაქტიკის შესაძლებლობა ეძლევოდათ სტუდენტებს, აქ შანსი იმისა რომ ის გახდეს დასაქმებული უფრო მეტია, იმიტომ რომ ორი წელი ისინი ატარებენ უშუალოდ პოტენციურ დამსაქმებელთან და თავის გამოჩენის, ესე ვთქვათ, კომუნიკაციის, უფრო დაახლოების და იმის ალბათობის, რომ თუ ის წარმატებული აუცილებლად დასაქმდება, უფრო მეტია, იმიტომ რომ დასაქმებული უშუალო შეხებაშია მასთან. ისიც მინდა აღვნიშნო, რომ არა მარტო დასაქმებაზე აქვს საუბარი, აქ არის საუბარი თვით დასაქმებაზე. ჩვენ საუბრობთ სოფლის მეურნეობაზე. ეს ისეთი დარგები, ანუ ეხლა პირველ ამ ეტაპისთვის პრიორიტეტი რა დარგებზეც არის აკეთებული არის დარგები, რომელსაც თვითონ აი ამ პრაქტიკა გავლილმა ადამიანმა შეიძლება დამოუკიდებლად დაიწყოს თავის ბიზნესი და უკვე გახდეს თქვა ბიზნეს პარტნიორი იმ ადამიანის, რომელსაც პრაქტიკა გაიარა, ან იყოს დამოუკიდებლად აკეთოს თავის საქმე. ეს ძალიან მნიშვნელოვანია არა მარტო ამ ადამიანებისთვის, არამედ ქვეყნისთვის, იმისთვის, რომ უბრალოდ ყველა იურისტი არ იყოს, ყველა ეკონომისტი არ იყოს, ანუ აკეთოს ადამიანმა თავისი საქმე. ვასთან იძგას უბას მუშაობთ და უნდა დავიბრუნოთ ეს ჩვენი რაღაცა ხო, ეს გენეტიკა კურსად გვაქვს ეს და ანუ კურსდამთავრებულისთვის ის 4 ალტერნატიული გზა შეგვიძლია გამოვყოთ ახლა ჩვენ რო საუბრობთ ხომ ერთი ის არის რომ პროექტში ანუ სწავლების პროცესში ჩართული კომპანიაში შეუძლია რომ ადამიანს დასაქმდეს, ანუ კურსდამთავრებული შეიძლება რომ დასაქმდეს უშუალოდ კომპანიაში. ამის გარდა შეუძლია მას დასაქმდეს სხვა კომპანიაში, არა იმ კომპანიაში, სადაც ის სადაც მან გაიარა პრაქტიკა, სამუშაო გამოცდილება სადაც მიიღო. ამავდროულად, როგორც სოფომძანა, ძალიან მნიშვნელოვანია თვით დასაქმების კომპონენტი, იმიტომ რომ მეწარმეობის მოდულია ამაში ინტეგრირებული და ძალიან მნიშვნელოვანი მოდულია, მათ შეუძლიათ საკუთარი ფერმერული მეურნეობა განავითარონ, და წინაპრებისგან მიღებული მიწა, რომელიც შეუძლიათ რომ დაამუშაონ ან ისედაც განავითარონ და მეოთხე გზა ძალიან საინტერესო და ჩვენ არ გვისაუბრია დღეს ჩვენ ამაზე. ეს არის ზოგადი განათლების კომპონენტის ინტეგრირება. ჩვენთვის ცნობილია ის ფაქტი, რომ აქამდე პროფესიულ განათლებას ჰქონდა ჩიხი, ეს იყო ძალიან ცუდი ჩიხი. ეს მიმზიდველობას უშლიდა ხელს პროფესიული განათლების, იმიტომ რომ თუ აირჩევდა ადამიანი პროფესიულ განათლებას და მას ჰქონდა საბაზო განათლების საფეხური, ეს იმას ნიშნავდა. ანუ 9 კლასი დამთავრებული. ანუ 9 კლასი კი ბატონო დამთავრებული, ეს იმას ნიშნავდა, რომ მას პროგრამის დასრულების შემდეგ ექსტერნად უნდა ჩაებარებინა გამოცდები და რამდენად რთული იყო მისთვის უკან დაბრუნება და რატო უნდა დაბრუნებული იყო უკან, როდესაც ზოგადი განათლების დამადასტურებელი დოკუმენტი მას არ ჰქონდა. შესაბამისად არ ჰქონდა უფლება რომ ჩაებარებინა უმაღლესში. რა თქმა უნდა, და ეს იყო სერიოზული ჩიხი და ატესტატი არ ჰქონდა. არ ჰქონდა ატესტატი, უმაღლესში ვერ აბარებდა. ხა ნიკა იყვი ძალიან საინტერესო რაღაცა. ასე რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, მართლაც რომ ძალიან მნიშვნელოვანი და სასიხარულო ფაქტი, პროფესიულ განათლებაში დღესდღეობით ინტეგრირდება ზოგადი განათლების საგნები, ის საგნები რომლებიც აუცილებელია ყველა კურსდამთავრებულისთვის რომ სწავლა გააგრძელოს უმაღლეს საგანმანათლებლო პროგრამაზე, საბაკალავრო პროგრამაზე და ფაქტიურად ეს არის ის ჯანსაღი მექანიზმი, სისტემა, რაც არსებობს ევროპაში, რაც ევროპაში ცხდის მიმზიდველს, გერმანიის მაგალითზე ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ დაახლოებით 60% პროფესიულ განათლებაში მიემართება, თუ შეიძლება ეს სიტყვა ვიხმარო, და შემდგომ ეტაპზე მათ თუ აქვთ სურვილი, რომ მიიღონ აკადემიური განათლება, ისინი აგრძელებენ. ბევრს არც აქვთ სურვილი, იმიტომ რომ საკმაოდ მაღალი ანაზღაურება აქვთ.
და ალბათ აქაც მეტი უფრო კონკურენტუნარიანები არიან ვიდრე სხვა პროფესიები. და ჩვენ ბევრი შემთხვევაში ვიცით, როცა უმაღლესი სწავლობენ უმაღლესში და იმავდროულად სწავლობენ პროფესიაში. Да плюс კიდე აღნიშნავდი ერთს ძალიან მნიშვნელოვანი კიდე ფაქტორი და მნიშვნელოვანი როლი რა აქვს პროფესიულ განათლებას. ანუ ის პროცესები, რაც დღეს დაიწყო პროფესიულ განათლებაში და ის პროფესიები, რაც გაჩნდა პროფესიულ განათლებაში, უკვე აძლევს ანუ იძულებულს ხდის უმაღლეს სასწავლებლებს, რომ კიდევ ერთხელ გადახედონ თავიანთ პროგრამებს, თუ რას თავაზობენ ისინი აბიტურიენტებს, რამდენად მართლა მაღალ პროფესიონალურ დონეზეა შედგენილი და რამდენად ზუსტად ითვალისწინებს იმ პროფესიის ინტერესებს, რისი შეთავაზებაც ხდება და ის რომ აიწია თამასამ პროფესიულ განათლებაში, ეს ავტომატურად გულისხმობს იმას, რომ უნდა დაიწყოს პროცესები, რომ გაიზარდოს უმაღლესი განათლების დონეც. ასევე მინდა აღნიშნო, რომ ეს პროგრამა იმ ჩავარდნას შეავსებს, რა ჩავარდნაც გვაქვს თქვათ ისეთ კადრებში, როგორც არის მაგალითად აგრონომი, ტექნოლოგი და ასე შემდეგ. სოფლის მეურნეობაში ანუ მსგავს კადრების და პროფესიონალების მოძებნა არის ძალიან რთული, თქვათ მეფუტკრე, მე დღემდე პრობლემა მაქვს მეფუტკრის კონსულტაციაში. თუნდაც თქვენ რა პრობლემას შეჯახები ხართ ამ პრი? ანუ კადრებთან დაკავშირებით არის ყოველთვის პრობლემა სოფლის მეურნეობაში. დასაქმებლისთვის, ანუ დასაქმებლისთვის ყოველთვის, ანუ ნებისმიერ კადრი, რომელიც მემყავს, არის თითქმის ყველა ჩემთან გამოზილი იმ გაგებით, რომ ყველა მოვიდა ჩემთან და ისწავლა ჩემთან. გამომდინარე აქედან, ეხა ადამიანი, რომელიც მოვა ჩემთან პროფესიული სასწავლებლიდან და იმას უკვე აქვს წარმოდგენილი ყველაფერზე, რაც ჩემთან უნდა გააკეთოს, ისწავლის უფრო მარტივად, უკეთესად და მეყოლება კარგი კადრი, რომელიც და აღარ მომიწევს სხვა კადრის ძებნა. ეს კარგია და ეს ყველაფერი, ანუ ასე ვთქვათ, შეავსებს ამ დანაკლის, რომელიც ჰქონდათ ამ შემთხვევაში ფერმერებს და მეწარმეებს და რაც შემდეგში უკვე აისახება ბიზნესზეც, განვითარებაც და ასე შემდეგ. სად არის ეს საწარმოები, ვისთანაც გაქვთ კონტაქტები რეგიონების მასშტაბით? ანუ იმ 4 რეგიონში, რომელიც კიდე მნიშვნელოვანია, რომ ეს ჩვენი ახალგაზრდები რატომაც სამწუხაროდ მოდიან თბილისში, ამ კუთხითაც ალბათ მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მუდმივად, ნუ ზოგი იქ ტაქსით, ზოგი არ ვიცი, ნუ სარჩოს საშოვნე და სოფლები იძლება ამ დროს თითქოს და არ არის ადგილი, არ არის სამუშაო, არ არის. აი ამ ხრივაც ალბათ მნიშვნელოვანი, თუ კი გაფართოვდება ეს საწარმოები, ცოტა ესე გამომდის, მაგრამ როდესაც იქვე პროფესიას მიიღებს და იქვე დასაქმდება, იქვე სამსახური ექნება, თქვა თუ არ დასაქმდება, თვითონ რაღაცას მოიფიქრებს, ხო? ან რა ვიცი, მე აი სამწუხაროდ ისეთი ვითარება, რომ აი სახლებში მებაღეობასაც ვეღარ ეწევი, ან უკვე თითქოს მე სტანი ხონდა ყოველას, ეხა და ეხა უკვე აღარ ფიქრობს ამაზე. ანუ მიწას შორდება რაღაცნაირად და სოფელ შორდება. ნუ არა ყველგან, მაგრამ მე მაგალითად ვიცი ძალიან ბევრი სოფელი იწლება დღეს. იმის გამო რომ იქ არ არის საწარმო, არ არის რაღაცა მუშაობა და თუმცა აქვე მინდა აღნიშნო ჩემი გამოცდილება, რა გამოცდილებაც მაქვს ამ ეტაპზე სოფლის მეურნეობის მიმართულებით საქართველოს ფერმერთა ასოციაციაში. მიხარია რომ ახალგაზრდა, ახალგაზრდები ბევრი უკვე იმდენად მოტივირებულები არიან, ახლა რაღაც სოფოს სახით ყავს მაგალითი და ამავდროულად სოფოს არაჩვეულებრივ დაყავს მარი, ისიც მაგალითია ჩემთვის. ძალიან ბევრი მაგალითია დღესდღეობით საქართველოში, რომელსაც უკვე ეამაყება, რომ გახდეს მონაწილე სოფლის მეურნეობის, განავითაროს თავის სოფლის მეურნეობა და ეს არის მართლაც სასიხარულო. ისინი არა მარტო ადგილობრივ ბაზარზე, არამედ ექსპორტზეც ფიქრობენ. ისინი მიდიან უცხოეთში, იღებენ გარკვეულ გამოცდილებას, სწავლობენ და არიან მოტივირებული, რომ შექმნან გარკვეული ფასეულობა ამ მიმართულებით და ჩაერთონ სოფლის მეურნეობის განვითარების პროცესში. ანუ უმრავი, ამას გარდა ხო უმრავი სახელმწიფო პროგრამებია კიდევ იგივე აწარმოეს საქართველოს სოფლის მეურნეობის ხელშეწყობის პროგრამები, რაც მართლა ძალიან მაღალ შანსებს აძლევს ადამიანებს, რომ დაიწყონ საკუთარი ბიზნესი და თუ ამ ბიზნესს უკვე ჭუაც უწყობს ხელს და განათლებას უწყობს, უკვე ეს წარმატების გარანტია. კი, აქამდე ითვლებოდა, რომ აი მიწას, ვინც ამუშავებდა და ვინც სოფლის მეურნეობაში იყო ჩართული, ანუ რაღაცა ისეთი იყო, ყოველას ხო გლიხთან იყო ასოცირებული და ეს გლიხობა უკვე აღარ არის ფერმერობა. მე მიდიოდა ბაზარში და გლიხებს უსმენდა. ეს მნიშვნელოა. არ არის ახლა ესე. მაგრამ დღეს ესე არ არის. ჩვენთან იყო ეს პრობლემა და უკვე აი ეს ფერმერობა ახლა უკვე გახდა პრესტიჟული და ძალიან კარგია, რომ ასე წამოიწია და უკვე თავის ადგილს უბრუნდება ყველაფერი. კი ბატონო, მსმენელი ვიყავს ახლა და შემდეგ განაგძოთ, მოგესალმებით. მეც მოგესალმებით. გამარჯობა.
ძალიან ბევრ რაღაცებზე ისაუბრეთ სასიამოვნოა. დიდი მადლობა. შეგიძლიათ თუ არა ჩამოთვალოთ კონკრეტულად ამ პროგრამასთან დაკავშირებით რა ფირმები ღებულობენ მონაცილებას? მე ჩავიწერ. კი ბატონო, კი ბატონო, მეგონი არ არის პრობლემა, დიახ. ანუ ამ ეტაპზე 9 კომპანიაა ჩართული ამ პროექტში, მონაცილებობს უბრალოდ ესე ვთქვა. ერთ-ერთი ან ორი კომპანია ჩვენ უკვე დავასახელეთ. ანუ ეს არის საუბარი განათლებაზე, მეს მინდა რომ თქვა, არ ვიცი ხა. სამუშაოზე დაფუძნება. იმედია, დიახ, ეს იმედია ამას რეკლამაში არ ჩაგვითვლიან, იმიტომ რომ საუბრობთ ხა იმ კომპანიებზე, რომლებიც ხელს უწყობს ჩვენი სტუდენტების განათლებას და განვითარებას და აქ ეს არის თქვა იგივე გაეროს განვითარების დიახ. ჰონდის ხელშეწყობით და ასევე როგორც თავიდანვე აღნიშნე, ეს კონცეფცია არსებობს და სახელმწიფო ყოველფერ მონაწილეობს ამაში აბსოლუტურად. თქვენ ამბობთ იმ სარგებელზე, რაც თვითონ მონაწილე მხარეს აქვს და ალბათ ამაზეც ვისაუბრებთ. თუმცა მე მგონი ჯობს რომ ეს თვითონ კონკრეტულად ეს ფირმები ჩამოთვალოთ, როდესაც დავალთ ეთერიდან და დაგვირეკოს ჩვენმა ბატონმა თუ შეიძლება. ვებგვერდზე არის ინფორმაცია მასში. ან ვებგვერდზე ჩემი კი, დიახ. ვებგვერდზე დაგვაბრალონ რომ არა, მაინც რა ვიცი, რეკლამაში მე მგონი ეს ასიხარულოა და საამაყოც არის, იმიტომ რომ რაც მეტი მეწარმე მიიღებს, მონა ის ხო საერთო საქმეა, ხო ჩვენ ყავდეს კვალიფიცირებული კადრი. და კიდევაც უნდა მოუწოდოთ, რომ ძალიან ბევრმა მიიღოს მონაწილეობა. თუმცა უნდა აღნიშნოთ აქ, რომ ისინი უნდა აკმაყოფილებდნენ გარკვეულ კრიტერიუმებს. აქ ჩვენ არ ვირჩევთ ისე აბსოლუტურად ყველა კომპანიას, გარკვეული კრიტერიუმები გაქვს, რომლის მიხედვითაც მათ შეუძლიათ მონაწილეობა მიიღონ. ეს კრიტერიუმებიც განთავსებულია ბუდიის ყველაფერი არის კონცეფციაშია, შეუძლიათ რომ დაგვიკავშირონ ფერმერთა ასოციაციაში, როგორც უკვე აღნიშნეთ, სამუშაოს დაფუძნებული სწავლების Facebook-ის ვებგვერდი არსებობს, Facebook-ზე არსებობს. შეგვიძლია დიახ დაუკავშირდნენ ან ტელეფონის ნომერი, სამინისტროს ტელეფონის ნომერი, რომელიც უკვე თქვენშია ის პორტალი, რომელიც ახლა ელექტრონული პორტალიც კეთდება. აქ უშუალოდ დამსაქმებლები თვითონ შეძლებენ დარეგისტრირდნენ და გარკვეული განაცხადი დააფიქსირონ, რომ მათ აქვს სურვილი კონკრეტულ რეგიონში. აი ესეთი ტიპის კადრი, ანუ რა უნარების მქონე კადრი ჭირდებათ, ამის შესაძლებლობაც ქნება ამ ელექტრონული პორტალის მეშვეობით, ასე რომ მაშინ მიხვდებიან რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდნენ პრინციპში. რა თქმა უნდა, მე ეს თუ კი მართლაც ასაკოვანი ხალხიც ძალიან თუნდაც რაც თავის მიმართულებით რაც აქვს დამთავრებულიყო, ისინი გამოიყენებენ მათაც, თავის ცოდნას გამოიყენებენ. რა თქმა უნდა, ანუ გასაუბრებაზე ციფრული ადამიანები, რომლებსაც ანუ თვითნასწავლი იყვნენ და რაღაცას აკეთებდნენ თავიანთ მეურნეობაში, თავიანთ ეზოში და უნდოდათ რომ კონკრეტული ცოდნა მიეღოთ, იმიტომ რომ ზოგადად რაც ანუ мама papa-დან მოდგამდნენ, ისე აკეთებდნენ და ეხლა და თანამედროვე ტექნოლოგიებს და განვითარების ფონზე უკვე უნდოდათ ახალი ცოდნის მიღება და იყვნენ მოშლები. შერწმული რო იყოს ეს რა. დიახ, რა თქმა უნდა, როცა ადამიანი რაღაცას აკეთებს და ანუ იცის რომ სიამოვნებს ამ ყველაფრის კეთება, არ უნდა შეზღუდო, იმიტომ რომ 40 წლის არის, იმიტომ რომ 50 წლის არის, უარი არ უნდა უთხრა რაღაც ახალი ისწავლოს, გააკეთოს ახალი, არ უნდა შეზღუდო ამ ყველაფერში და ამ ხრივ ძალიან დიდი მადლობა იმ ადამიანებს, ვინც ამ პროექტს. თქვენთან ასაკოვანი ადამიანებიც. ხოთეშორისო. ალბათ, დიახ. კიდევ ერთი სვენელია, მოგესალმებით. გამარჯობა. გამარჯობათ. დიახ. რამეთ ეს ციფრები თქვენ ლაპარაკობთ როგორც ფირმასთან, ასევე სოფლის მეურნეობის ბიზნესთან მიმართებაში, არა? დიახ. დიახ. ხო და აი რითა იქნება ის რომ მაგალითად აი ეს რაც ყველაზე გასავლიანია და ყველაზე მარტივი და ყველაზე ბანალური მოსახვანა. აი მაგალითად აიღეთ ნახეთ რა ხდება თბილისში წვანილი. 1 კილო 12 ლარი. 12 ლარი არ აღირ შებული თევზი. თევზი რომელიც გასაჭირადაც გინდა. თევზი, მუშა პერსონალი, საწვავი, გადამუშავება და ფერი ტექნოლოგიები. თბილისში კილოგრამი წვანილი ღირს 12 ლარი. ნუ თუ ესეთი პრობლემაა წვანილის მოყვანა და ამ ბიზნესის განვითარება, რომ პრაქტიკულად მოსახლეობამ გაჩლებით უფრო მეტი შემოსავალი ამოიღოს და უკვე როგორც იყვიან აბაროტიდან გამომდინარე, ბრუნდან გამომდინარე დავაკეთოთ. იქ იმიტომ რომ არ ჩაულებრივი იდეა მეც მომხრება როგორც დიასახლისი, დიახ, ბატონო. ეს წერო რაღაც ლოკალიზებულია და ვიღაცის ხელშია, მონოპოლიდან გამომდინარე თუ რა ხდება. სადაცხრო დემოკრატიული სახელმწიფოში სადარის მაშინ კონკურენცია. როგორც შეიძლება თვანილი თბილისში ვიდეს 12 ლარი, ნებისმიერი სახელობა. საგულხენ, დაბა. მილიონ ნახევრიან ქალაქში. დიდი მადლობა. მადლობა. დიდი მადლობა ზარისთვის. მადლობა კითხვისთვის. მე ვეცდები რომ მოკლედ და ნაცვლად უპასუხო ამ კითხვას.
ყოველთვის ოდესაც პროდუქცია საწარმოებ, როდესაც დიდ ფართობებზე და დიდ მასშტაბებზეა საუბარი, მაშინ თვითღირებულება არის ნაკლები. როცა მცირე მასშტაბებზეა საუბარი, რა თქმა უნდა, ანუ პატარაზე იყოფა, ასე ვთქვათ, დიდი რაოდენობა და გამოდის ფასი უფრო ძვირი. ქართული პრობლემა წვანილთა დაკავშირებით და არა მარტო წვანილთა დაკავშირებით არის ის, რომ ყველა არის ცალ-ცალკე თავისთვის. აი ეს თქვათ ამ შემთხვევაში წვანილი მწარმოებლები. ყველა არის ხო არ არსებობს. წვრილი ფერმერული მეურნებები, ასე ვთქვათ, რომლებიც ყველა თავისთვის აკეთებს და თვითღირებულება უჩდება ძალიან ძვირი. ამიტომ კოოპერატივების იდეა, რომელიც ახლა ძალიან პოპულარულია, კოოპერატივების შექმნის იდეა ემსახურება სწორედ ამას, რომ ეს ადამიანები შეიკრიბონ ერთად, შეიკრიბონ ერთი იდეისთვის, გააკეთონ დიდი საწარმო, ასე ვთქვათ. ანუ კოოპერატივს როდესაც ეყოლება თავისი ტექნიკა, რომელსაც არა მარტო ერთი ფერმერი, არამედ 20 ფერმერი გამოიყენებს, თვითღირებულება იქნება ნაკლები. თუ მე ვიყიდი ტრაქტორს და მარტო 1 ჰექტარს მოვხნავ და დავთესავ, ხო ჩემი სიმინდი ეღირება უფრო ძვირი, ვიდრე მე ვიყიდი ტრაქტორს და მოვხნავ 100 ჰექტარს. ან თვითღირებულება იქნება ნაკლები. მონოპოლიაზე აქ მე ვერაფერს ვერ გეტყვით, იმიტომ რომ არ მაქვს ამაზე ინფორმაცია, მაგრამ ის მომენტი, რომ ჩვენთან, ანუ ყველა ცალ-ცალკე თავისთვის ეზიდება, ასე ვთქვათ, და ცდილობს, რომ კონკურენცია გაუწევს ხებს, არის არასწორი. გაერთიანებით შეგვიძლია უფრო დიდი სარგებელი მიიღოთ, ვიდრე ცალ-ცალკე ჩვენ. მაგრამ ამაზე განსა კიდევ არის ერთი პრობლემა, რაზეც აი ხო ჩვენ რო ჩავდეთ ფერმერებთან, სულ ამაზე საუბრობენ კახეთში განსაკუთრებით, მოკლედ ვიტყვი ეს აწუხებთ. თავის დროზე, როდესაც მიწა ჯერ იყო სახელმწიფო, მერე მოხდა ამ მიწების პრივატიზება და განაწილება. განაწილდა ისე, რომ ვიღაცას აქ 1 ჰექტარი აქვს, მერე 2 კილომეტრი სიქით აქვს მეორე ჰექტარი და ასე შემდეგ და ანუ ძალიან რთულია უკვე ამ და ეს ტექნიკის აქედან იქ წაყვანა, ანუ ბევრ პრობლემას ანარი, ეს არის არავითარი მონოპოლიის ბრალი ჩემი აზრით, აი ზუსტად ეს ერთმანეთს რაღაცაა. ერთმანეთს ავსებს ეს პრობლემები და ეს ცოდნის პრობლემაც არის, იმიტომ რომ ყველა თავისთვის დამოკიდებულია. ეს ჩვენი თემა არ არის, მაგრამ ბაზარში ძალიან ძვირია, ზოგადად პანილი და ძვირია, ძვირია თხილი. მოდით ისე გავაკეთოთ, ისეთი განაცლება მივცეთ ჩვენს ბავშვებს და ჩვენს ასევე ვისაც სურს ამ განათლების მიღება, რომ აი ამ პრობლემაზეც შემდეგ მათ იმ შეგონდა რაღაცნაირად მოაბან თავი, რომ არ იყოს ასეთი ძვირი თუნდაც, რა ვიცი. ეს ისე ხუმრობით, რა თქმა უნდა. არა, შეიძლება იყოს ძვირი, უბრალოდ ჩვენი მოქალაქეები უნდა იყვნენ იმდენად ძლიერები, რომ ამ ყველაფრის ყიდვა შეეძლოთ და არ ქონდეთ პრობლემა. ეს იქნება, რა ვიცი. ეს არის ჩვენი ძირითადი. კი ბატონო, ყოველ შემთხვევაში ძალიან სასიხარულოა, ძალიან სასიხარულო, ეს მართლაც მნიშვნელოვანი თემაა, რაზეც დღეს ჩვენ ვისაუბრეთ. მე მინდა ახლა დავემშვიდობე ჩვენს რადიო მსმენელებს. შეგახსენეთ, რომ სამუშაოზე დაფუძნებული სწავლების დუალური განათლების მოდელის შესახებ საუბრობდით დღეს, რომელიც ამჟამად უკვე პილოტირებას გადის და ინერგება თანდათან და დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ ყურადღებისთვის. ასევე შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები დღეს იყვნენ პროფესიული განათლების ექსპერტები შორენა ჯაფარიძე, ქეთევან ჯანელიძე, ნიკოლოზ მესხიშვილი და ასევე სოფო კოდუა, რომელიც არის ერთ-ერთი საწარმოს დამფუძნებელი. დიდი მადლობა თქვენ. ნახვამდის. საკითხებზე.